place in here. Kim, garages. გაკეთებული რომაა, გაკეთებული კი არ არის ესე. დანგრეულია, ინგრემა დღეს. არავინ არ მოსულა ჩემთან ამის გულიზე გესმის, რომ დაცალეთ მაგერა იმასთან. გარაჟებსო ვანგრებთო. მე კაცის ვილი არ მენახია მე. გაზარალი მომადგა და ეს გარაჟი ხომ უთანხოთ არ იყო, ფული უფულოთ არაფერი არ იყო. საქონელი ახლა ის დიდი ხილ ფეხალს საქონელი ამ ყოლებია, მაგრამ ორი მყავდა. უშუალოდ რა პრაზიკი მოდიოდა, არ ვიცი და კი მომიკლენ შიგნით, ჩამიკლენ. ის რომ მე სახლში რა წარვიყავ, იქ არ იქამდეაც არ მოსული მგესმის. და მე თქვა რომ ეს გამოიყვანე. ვერ მოვასტარი, ესე იგი იქიდან აქ მოსვლა უკვე ორი კვტარი დამხტას. რო ვიყვირე და იმას ვქენი, აკა რა ვიცოდიო მე გორდო იყო. მე იქ დევიწყებოდა, აქ ეს დეინგრებოდა. დეინგრა იქ დაარტყა იმ ამარავ. ერთი რო დეინგრა, მეორე მოვალკი, კიდან დალეწენ და მომიკლენ ღორის შიგნი. ღორს თავი დაანებე, კაც. რამდენი რაღაცები ქონდა შეიძლება ბანკები. ჩოხოჭი ქონდა შეიძლება ისა თარვები ქონდა, ბანკა ქონდა, თუ რამე ქონდა საზამთროთ, სავსე, ცარიელი. ბოჩები მქონდა შიგნი, ბოჩები კიდე 20 ლიტრიანი, იგი გეს 4 ცალი. იგი ჩამილეწეში, ჩამიმტრია. და იმტრიობა და რა იქნებოდა რა, მიაყოლე ზე სარაიაზე, гараჟი ყველაფერი და დალაზე დამიგრია რა. მეტი არაფერი. მე ვერაფერი ვერ გამოვიყენე იქიდან. რა უნდა გამომიყენებინე რა. გამთავდა ამით ყველაფერი. აი აი ინსტრუმენტები გეზი წამოვიღე და სახში შევინახე ეგე და სახში მაგ დაყრი. ჰა? მე კი არა გესმის, უ ყველა ასე იყო ეს საქანა, მარტო მე კი არა. მე მარტო მე არა აქედან კი არა, ეგერ იქი დაიწყენ ჯერ დანგრევა სადაც მხარედა. და როც რომ ნახეთ არა ვიკითხეთ ახაც მე რაია, гараჟები ვისაც აქვსო უნდა დავანგრიოთაო. რატომ უსაბუთოო? აი გამიცგერა თქვა უსაბუთო. აღლა კი ბატონო უსაბუთო, მაგრამ რატო მანამდე არ მოვიდა? იმ ხალხთან არ გაგვაფრთხილა რომ არ გააკეთო. არ გააკეთო, თავრობა არ იყო, ხო იყო თავრობა. ტივისტები, მაშინდელი ნაციონალური მოძრაობის და თუ არ დაანგრეო ამისთან ახალს, აგერ მოგუცებ 2000 ლარიან გადაუგზავნე ბიჭო სასამართლოში, ასე იძახოდნენ. ახლა გაჩერებული არიან, ეგა მერია ჟოზიან ჭუმად. აი კონკრეტულად ვინები იყვნენ? ვარი, რა ვიცი, ახლა მე სახელმწიფო რომ ყოველას გეთ ვინ იყო, მაშინ იქა ვინ დაძებდა იმას ლემონჯავა, ის ახალგაზრდა აქტივისტები იქ არიან, იქა ყველა მერია ჯერ აწესულან არსა. აგა მოვიდოდნენ ჯიპებით, ატეხავდა ზოგიერთი კალები პირს კივილს, გამოუწერე 2000 ლარიანი ჯარიმა. გამოუწერე ესე. და აქ მე მაგალითად პორჩი მუშაობ ნავსადგურში, მაშინ თუ არ დაანგრეო მიწხნე სამსახურიდან გაგიშვებო. აა. ჯო. და კონკრეტულად ვინ გითხრა? რა ვიცი კონკრეტულად, აღარ საქალაქوار მიძღარმეთ ყوارვეთყოდი. ნავსადგურშიც მიწხრენიგა რომ მუშაობდი. მეორე არ ელაპარაკობოდო, რომ ხო იცი რა დაგე მარტო დაანგრიე მე უძღარი მაგით დაცვატილებ და დაანგრიე მე. ხო, ოფიციალურად კონდათ რეგისტრირებული. არა, კონდა მე გაფორმებული. ჩემი гараჟი 40 წელი იდგა. ხიფის იმაზე რომ მე მიწა გავაკუ შესყიდული, აკა ჯალაღონია იყო, მიკაძე იყო და სოლომონიას კონდა მაგალითად პროექტი და დოუნგრიე კინიგზაში მუშაობდა, ისკიდო და იმის გულზე დოუნგრიე. და იცით რა მაინტერესებს, როცა დემონტაჟზე მიდგა საქმე, წინასწარ აი მე სახის გაფრთხილება თუ მიიღო მე საკუთრებით? არა, რა, მოვიდა ტრაქტორი და დაეტაკა და ვсё, ვაფშე აა, გიგიცრა და აგერ ღორი მოკლა ჟიგნი. ჩვენი რომელი ჭკუად ყოფილი ეტყოდა, აღარ гараჟი დამინგრიეო. ხო გეუბნები და ხა ზოგი იქ მუშაობდა, ზოგი იქ მუშაობდა, ზოგი შვილი მუშაობდა, ზოგი ფარი მუშაობდა და